Ekspertis Asociis Qarishvili Lobotas kheobashi spetsoperatsiis shededat likvidirebuli pirebis ekshumatsiis protsesshi damouqidebeli ekspertebis chartvas dadebitat apasebs is Qarishvilis tkmit informatsia romelsats damouqidebeli ekspertebi moipoveben daghupulta ojakhebistvis sando ikneba am gadatsqotilebas ekspertis shinedan sakmeta saministros mier gadatmul gonivrul nabits utsotebs. Setimts Lauri Kovalik from informatsia romelis ikneba moipovebuli გახდება სანდო უპირველეს ყოვლისა დაღუპულთა ოჯახებისთვის, ეს კი შესაძლებლობას მოგცემს, რომ იყოს რეალური თანამშრომლობა მათთან იმ ჭეშმარიტების დასადგენად, რომელიც აგრერიგ აღელვებს არა მხოლოდ დაღუპულთა ოჯახებს, არამედ მთლიანად ქართულ საზოგადოებას.